საქართველოს სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა ახალი პროდუქტი გარემოს სტატისტიკის პორტალი წარადგინა. პორტალზე მარტივად აღსაქმელი ფორმით თავმოყრილია სტატისტიკური ინფორმაცია ჰაერის, ბიომრავალფეროვნების, წყლის, კლიმატის, ტრანსპორტის, ენერგეტიკის, გარემოს ეკონომიკური ანგარიშების, ნარჩენებისა და გარემოსთან დაკავშირებული სხვა მაჩვენებლების შესახებ. პორტალი მომხმარებელს აძლევს საშუალებას ინტერაქციული გრაფიკების და ვიზუალიზაციის თანამედროვე ელემენტების გამოყენებით მოახდინოს ქვეყანაში არსებული გარემოს და ბუნებრივი რესურსების შესახებ ინფორმაციის ანალიზი. პორტალი შედგება 9 მოდულისგან. საქსტატი აცხადებს, რომ მათი მიზანია აწარმოოს და საზოგადოებას შესთავაზოს მაღალი ხარისხის მონაცემები ისეთი ფორმით, რომელიც აადვილებს მის გამოყენებას და გააუმჯობესებს დაგეგმვისა და გადაწყვეტილების მიღების პროცესებს ნებისმიერ დონეზე. დღეს ჩვენ საზოგადოებას წარუდგინეთ ახალი ინტერაქტიული სტატისტიკის პლატფორმა, გარემო სტატისტიკის პორტალი, რომელიც აერთიანებს ინფორმაციას ჰაერის ხარისხის, ბუნებრივი რესურსების, წყლის რესურსების, ასევე ბიომრავალფეროვნების, კლიმატის და ნარჩენების მართვის შესახებ. ეს გახლავთ უნიკალური შესაძლებლობა მომხმარებლებისთვის ერთ სივრცეში მიიღონ სხვადასხვა სახის ინფორმაცია.